Piaris mama Eduard Bernaeze ambobda. Halki aris brbo da mati martva sheileba instinktit. Modit nu viknebit brbo da gavhdat sazogadoeba. Sertot mimachnia rom adamians sheudzlia gamotsuros nebismieri talghidan suro metsre talgha ios. Amitom modit vistavlot tsurva. Qovelo shabats 17 saatsa da 15 tsulze. Morushkinas podkasti Radio Imetse. Sulat ar aris or shabati mzimetqe da zustat tamashi zalyan male ertat davzumnebit. Morushkinas podkasti. Gadatsemis sangdgenia Sirnaghi Artoteli. Damireket me 574-82-86-86. Tkveni Lali Maroshkina. Მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, ორშაბათი დღეა, კვლავ ერთად ვართ, ვინც ახლა გვისვენს მანქანაში განსაკუთრებით ყურადღება მართებს. Გვესმის რომ დრო არის, როდესაც ხართ სამსახურსა და სახლებს შორის, ზოგი ჩვენ ახლა სახლში გვესმის. Ძალიან დიდი მადლობა იმ პასუხებისთვის, რომელიც მოდის თქვენგან აქედან დასმულ კითხვებზე და ყოველთვის განაპირობებს ეს შემდგომი სტუმრის წარდგენას და მინდა გითხრათ, რომ შეიქმნა გარკვეული ინტელექტუალური შიმშილი. Ყველა იღლება იმ მართული და მძიმე ინფორმაციისგან, რომელიც მუდმივად მოედინება. Სადღაც შენ კარგავ საკუთარ თავს, იმიტომ რომ თვლი რომ ასე ცუდად არის ყველაფერი, ესე იგი მეც ცუდად ვარ და ან იქნება სიკეთე, ან არ იქნება და აი ამ ლაბირინთში იმდენად ხარ ჩახვეული, რომ შეიძლება შენ გვერდში რაღაცა ძალიან საინტერესო და ძალიან ხდება, მაგრამ მთლიანად შენი ყურადღება სხვაგან არის გაფანტული. Დღეს მე ვიდა წარმოგიდგინოთ ჩემი სტუმარი, საკულტო რეჟისორი ლევან ანჯაფარიძე. Ლევან, მოგესალმები. Დიდი მადლობა. Ჩემი დიდი მეგობარი, არ ვიცი, მე ვთვლი რომ ორმაგი სახე შენი ფილმი იყო ჩემი თაობისთვის მართლა საკულტო, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და კიდევ ერთი მომენტი იყო, თუ ვინმე იმ მომენტში რაღაცად მობრუნდა ეკლესიისკენ, მობრუნდა ქრისტიანობისკენ და ყველაზე რთული და მძიმე წლები იყო 92-ში დაიწყე შენ ამ ფილმის გადაღება და აი როგორ მიხვედი ამ ფილმამდე და მერე გეტყვი რატო ისვა ამ შეკითხვას, იმიტომ რომ შენ მხოლოდ რეჟისორი არ ხარ, შენ ხარ პლუს კიდე ადამიანი, რომელსაც მუდმივად პულზე ხელი უდევს, რა ხდება პოლიტიკურად, პოლიტიკურად აქტიური ადამიანი ხარ და დიდი მადლობა ესეთ შეფასებისათვის. მიესალმები თქვენს მაყურებელს, რომელიც ძალიან მიყვარს. თვითონ ორმაგი სახე ხნა იმდენად უკვე ბიტლებივით გახდა რა, თაობებმა ნახა ეს ფილმიდან, ძალიან მახარებს რაზე ალაპარაკი ხნა, იმაზე სასიხარულო რა უნდა იყოს, მამაო რო გეტყვის რომ ბატონო ლევანო აი ამ სიყვარულით ხალხმა იმ ნატაძრას მამაშვილობის ტაძარი დაარქვა ხნა. ეს მამკოდას მამათა მონასტერი, სადაც გადავიღე ეს ორმაგი სახე. Ну თვითონ ეს ფაქტი მე თვითონ შევესარი, мама ხელში მოყავდა ბავშვი და ისე იმოქმედა ჩემზე, რომ უცბად დაიწერა ეს სცენარი ორმაგი სახის და უცბად ვერ განხორციელდა. 92-ში დავიწყეთ, მოგეხსენებათ რა წლები იყო, ზოგს ავტომატი ეჭირა ხელში, ზოგი ფილმს ვიღებდით და ну მე ფილმი გადავიღე, ფილმი ვარ. Там ფილმს ვიღებდი, თან ავტომატი გვეჭირა. Да. Сейчас планета შეიძლება. Да. Ара, ხო, მაგრამ ну майн сул ისეთ ფილმის გარშემო გიხდებოდა ყოფნა და ესე იგი გადიოდა თვეები და ეპიზოდს ვერ ვიღებდი. Ძალიან ბევრ ვიწვალეთ, მაგრამ შედეგი მაინც დადგა და ძალიან მიხარია, რომ აი ესეთ საყვარელი ფილმია და დღესაც ძალიან დიდი პოპულარობით არის. Ара, убрал საყვარელი არ არის. Შევთან ხვდეთ, რომ არის ფილმები, რომელიც თვლის ეპოქას. ჩემთვის მაგალითად აი ამ ფილმის ნახვით ძალიან ბევრი რამე შეიცვალა და იმედი მაქვს, რომ ჩვენ ახლა ახალგაზრდებს გვიყურებენ და თუ ვინმეს არა აქვს რაღაც გარკვეულ მიზეზთა გამო ნანახი ეს ფილმი, აუცილებლად უნდა ნახოს. არის ხოლმე ეპოქები, აი როდესაც ჩვენ ვიხსენებთ წარსულს, ხო 92 წელი იყო ისეთი წლები, როცა უნდა შექმნილიყო რაღაცა, რასაც ადამიანების ტვინებზე უნდა მოეხტინა გარკვეული რაღაცა ზემოქმედება. Შემდეგ აი მე მართლა მაგ აი რასაც ჩვენ ამოთ გადაცემაში რაც დავიწყე, ინტელექტუალური შიმშილი. რატომ არის ასეთი წვეტა, თქვათ, კარგ ფილმებსთან მიმართებაში? შენი გადაღებულია ასევე ბევრი დოკუმენტური ფილმი, თქვათ, იგივე იმ უბედურება, რაც ჩვენ ქვეყანაში ტრიალებდა, ირინა ენუქიძის სახე, აი როგორიც ჩვენ შემდგომ თაობებს უნდა გადავცეთ რეალურად გმირიდედის. იამეტრეველის ასევე. აუცილებლად იამეტრეველი. ანუ ის უბედურება რაც ხდებოდა, ანუ შენ ხომ ამ პულზე გედო ხელი და არ გითქვამს, რომ იცით რა არის ბიჭებო, თქვენ ახლა იომეთ იბრძოლეთ და მე მერე ფილმებს გადავიღებ. შენ თავად იყავი მონაწილე. რატომ არის ასეთი წყვეტა?
Arame omis monatsile tsavar, magram saerto tramindo da metkva ro ai titon mak filmshi rakhan axsene, kho lali zhan didi madloba ro axsene, imtoro es martla zhan saqvareli filmia chemtis imtoro tundats Otarchiladze ro itqvis tavis azrs Ana Kalandadze ro gamotkmas tavis az ai im drois im monakvetis shepasebas ro gaaketebs kholodan kholos shen tvis da sheni filmisatvis es zhan didi pativisema kho da garda amisa nu titon dro sashineli iqo magram filmebi igeboda 92 წლიდან ნაკლებად რასაკვირველია მაგრამ ნუ ადრე ახლა ესეთ ფილმები იღებოდა დღესაც ყველაზე დიდი სიამოვნები ძველ ფილმებს უყურებ ხოლმე მე იმას არ ვიძახი რომ ახლა ცუდი ფილმები იღება მაგრამ რატომღაც ყველა ფილმი დაემსგავსა თითქოს ერთმანეთს იცი რამე დაიაქ სანამ ეს აზრი დამავიწყდა ახლა ბუბაკი კაბიძე წავიდა ხო თითქოს რაღაცნაირად აი დაასრულა ეპოქა ხო აი რაღაცა გენიოსების ვის ფილმებსაც უყურებდი დანელია შენგელაია ანუ რაღაც ხმამაღალი სახელები ეს ხო არის? ყველა, აბსოლუტურად. დიდი სანათესაო. ძალიან დიდი სანათესაო და თუ შეიძლება ვიტყვი ერთ ორ სიტყვას. თვითონ გიორგის ფილმი ეს გენიალური არ დაიდარდო, იწერებოდა ჩემთან სახლში. მამა ჩემი ხა გიორგი რო ჩამოდიოდა ხოლმე, ნუ ჩვენ გიას ვეძახთ. გია რო ჩამოდიოდა ხოლმე. ხა ვერიკოზე უფრო ხშირად ჩვენ თარჩიებ მამა ჩემ თარჩიებოდა იმიტომ რომ ვერიკო მაშინ ცოცხალი იყო ბაბუაჩემი უფრო ადრე გარდაიცვალა და ბიძაშვილთან მოდიოდა რა და ხა ბიძაშვილთან უფრო გალაღებული იყო რასაკვირველია თავისი ოთახი ჰქონდა და თავისი ოთახი ჰქონდა გორგულაჭებიანი მაგიდა ჰქონდა კარგად მახსოვს ძალიან ესე შეუგორებდით ხოლმე ყველაფერი იდო აბსოლუტურად ზემოდან და იქ იყო იქიდან ისეთი სიცილი გამოდიოდა მამაჩემი აიყვანა კონსულტანტად ნიგაროის არ დაიდარდოს. და აი ეს რაც კი დიალოგები, აი სადაც მართლა იხარხარებ, ის მამაჩემის კონსულტანტი იყო. და იმ ოთახიდან, სხვადასხვა შორის ასევე ასენი მარაფონი, როდესაც აი პირველი მოგვასმენა ჩვენ მუსიკა, ძალიან ვახლობლობდით, მე ტონას ჩავდიოდი ხოლმე. ჩემი ფილმი რო ნახა პირველი ბუდე რო ნახა, მაშინ იღებდა ქინძაძეს და მამაჩემს თხოვა, რომ წავიყვანო ამას მოსკოვშიო და ასტენტად წამოვიდეს ვიქ ქინზადაზეო და მამაჩემმა ვერ გამეშვა რა უბრალოდ და ძალიან მადლიერიც ვარ რომ ვერ გამეშვა იმიტომ რომ არ ვიქნებოდი ან არა ჯერ ეს ერთი დღე სოცხალი მეორეც მაგრად ვიქნებოდი მაგრამ მაინც აბრუსებში ვიქნებოდი რა ყველა ვარიანტი ვიქნებოდი ეგეთ და ისევ ის აკაურობა მირჩევნია რა და აქ არის შესაძლებელი და აი შეიძლება ხა მოყევი ხო საოცარი სითბო იყო სიყვარული იყო რაღაცა აი რაღაც ამ ოჯახებში იბადებოდა მართლა ლცილაღესთან ერთად იბადებოდა შედევრები შემდეგ თითქოს რაღაც კვაზი ელიტით მოხდა ჩანაცვლება იცი ის სახეები რომელსაც ხა მე პერიოდულად ხედავ უკვე არ მახსოვს ჩემ ბავშვობაში რომ გონია რომ იმ ფილიში ვტრიალებდი მე სადაც ეს ყველაფერი ცოცხალი იყო და რასაც აი ხელმოსაკიდად იყო ეს შედევრები ხო აი ჩვენ პერსონაჟებს ვიცნობდით გმირებს ვიცნობდით ჩვენს მართლა ჩვენ სახლებში ტრიალებდა ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი მე მახსოვს თემო ციკლაური ახალ სიმღერას რომ იმღერებდა მოდიოდა პირველად ჩვენ სახლში მღეროდა ხოლმე აი რაღაცა სხვა თბილისში ხოლმე ხო იმიტომ არა მე არ ვარ ტიპი რომელიც მისტირის რეტროგრადი და წარსული და რაღაც არა პირიქით რომ ამ სინამდვილეშიც ბევრი კარგი ამბავი ხდება მაგრამ მე მაინც მაქვს ეს შიმშილი მინდა რომ იდებოდეს საინტერესო ფილმები მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა თელ იმ კოლექტივს ვინც გადაიღო შინდისის ბიჭების ამბავი ხო რაღაცები გვა გამონათებები მაგრამ ცოტა ხო დამეთანხმები ჩვენაირი ნიჭერი ერისთვის აი თუნდაც ახლა შენ რასაც წყვებოდი ხო აი თუნდაც ეს მცირე ისტორია როგორ შეიძლება რომ არ ჟღერდეს ძალიან ხშირად ტელევიზიებში ის ამბები ის საინტერესო იმიტომ რომ ჩვენც მივდივართ ხო ჩვენი თაობა ხო წარმავალია ხო მერე რა რჩება ვინ მოყვება რაღაც მერე გინდა არ გინდა უფრო დიდი ვაკუუმი ვაკუუმს მივიღებთ სადაც ნუ აი მერე რა იქნება ძალიან კარგი რამე ახსენე ახლა აი ძალიან კარგად მიხვედი და ჩამოვაყალიბე ვიცი რა არის რომ თავარი მაინც ის არის რომ რაღაცა მწიფდება ჩვენ შორის აი ამდენი ხნის განმავლობაში და აი ამოხეთქავს ხოლმე რა რაღაც ახლა დღეს მაგალითად ფეისბუქზე მომინდა ძალიან რომ გამეზიარებინა ჩემი ოჯახის ფოტოები რაღაცა მემატიანე გავხდი უცბად თითქოს რაღაცა აი გარდამავალ აი ახალგაზრდობისათვის იმიტომ რომ უნდა ისნობდნენ ისეთ ხალხს რომლებიც ცხოვრობდნენ და და ეპოქას ქმნიდნენ. ეპოქას ქმნიდნენ.
Aramartu șesahid da obit, aramartu șatsmul obit, intelectit, rastavaria, tavis se zrdil obit, ganat lebit, aristocratism, tavis hoela prit absolut. Ce e problema, ce s-a dat, ai ce mi-o džahis mea galit, ce mi-o htuia mas, de da, o altuiesc, cu eu ne bădă, arginda te hara, arari sau ce s-a ciro, ola prise ecranze, ce e neba, arari, umeri ramoh, tai ce e sahșe, tale si ragat sa srocni, da, da, mi-a nu otmus da, tien, slab și nasa și mușa obda, ho, și mi-a dat Berlin sam hadro baza, ze gandoba, da, țara, patriarh, ma curtha, ovele acht comisii, s-a numărat cum da să cașul își moșie de talega să cartolo, ovele acht comisii zgândeba gădiota, magram, ai ce noi jachșie, argvinda, xama ze sau pari, nu vila pară că putem tăm rom, ix a da ce noi vizde bădit, es imde nati zeti statutii, co ise lama zete pere bădne nam ola persom, erchim natra zeti sa xalxu argam xtari, co mere aguleca am socialur maxelma, da metzer ce noi drăz vii creatira, unda davdo am socialur xal școală pari, axali dromovida, e xame cu trăș davjda, mațoni vici amo mere vin miita însăma scolas adamiane bamte da me madlobeli var aseve ce mișuilebis da șemdegi taobis da xmere shen shuilebs ona gadavide romlemac icit miiges es qualaperi qualaperi naxes zveli kartuli filmebi axali kartuli filmebi es siqvarul ise gaujdat rom mere rodesats iqo sashvaleba ro vtkat sasstavlobla tsasulgan gami protestes da mitxes icit qola ro tsavides mere ak vin vinda darches da ai madlobeli var ragase traditsiashi darchnen ekha moqevi rashvebian shen shuilebi da ce un macurabil stăm smenul, ce vaxe ne prom, susta taiam sacul to film și ormac sa hași și ni bici tam așa. Am din trisi cu Gheorghe mașin. Gheorghe, rodavit că da, e baiho, e cu sit lis, odhit lis, da, da, am tavret, e cu tertmetit lis, a seru Gheorghe Gurgulia, sa e periodic, alian ucir da, e ha bau și covul 3 de bude, da, han ritim malaud, han ritim malaud. E la America și Arian, mergem care le tam copun, tavianti. Mergat să acme biox, un srosi da o jache bulia, ca de sare vișul și lebim causa. Ați mea că martor, ce zi rubit, mă gram. Sul martor avar, imitorul s-a și cauce mi scovele fantastiuri, iar ti cosa na gazim causa, ori pisul ne de tot e cuși. Met, ce-mi s-a și să-ți da bude zo, parcă m-a hbat la s-a și. Iți, șent, didi tragedia gada itane, didi hani arari scasule, mă gram, fen ise moxtau ca im asakshit svart im to bevri rame gadavitanet modi ase vtkvat ra psikika kho unda giqos am qolapris gadasatanat khan itsveboda es itsoda tbilisi khan shendeboda khan isev nadgurdeboda khan tsikhebi iqo khan is iqo da qolas ve qolam ver gauzlo me magalitat chemtvis miviqe aseti gadatsqvetileba itsi rom tu var tsotskhali tu ase moxta rom miuxedavat khan avaria khan is khan es mashin unda iqo zalyan magrad. Arunda vițuțunu, arăvzi, ară interesează ce mi-ar spira de tragedia, art rogorvar, hvela scirdeba, și nico ise moțode bisima glezero, tundați sudit cu an, tundați i cioraon. Ai rodesat daum tavdeba, ca cioraon, ce mi se deșenze. Mașinari ce ni s-a cumet sudat. Rodesat daum tavdeba șuri, rodesat daum tavdeba kiliki. E hamet armă mitgeni, ramdeni ce s-a prebulea, rațu cișen, calam smoki de pchel, scoga de tanitim nișnul obit. Im cuciț, amova, la kvashanti nahum da kes khoitsi kho magram patar patrak benes vistavle chkuva davdinjdi tskhovrebashi da am patar patrak benes aruna aqve tu ginda ro miaghtsio mizans ai es ari chveni gamosha zustat in ignori me esa ise kargat avitvis ro khanta kha mgonia ro qinisgan var saertod agar ma intereseps shenair adamianebtan urtiertoba ma intereses politicași, helis paturi, mitorom tflirom, ragața gamomivida, am, asept cu at, mizdisken, mivdivar, ta iese ragața nerat nelnela, da, mi-am indias, ustat, ca avic să nu șeni, efterti bolu scenarii, rkinis gza, nu ara rkinis gza, aramet rkinis gza, da, es ger șemodebulie taroze, razea, ეს ფილმი, ანუ სამომავლო სცენარი რაზეა, რა შეიძლება მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში ისეთი და მე მაგალითად ვგრძნობ, აი სულ ვამბობ, რომ ვგრძნობ ხოლმე გარდამტეხ მომენტებს ამ ცხოვრებაში და ვგრძნობ, რომ რაღაცის დრო მოდის და ამ რაღაცის დროში, რა თქმა უნდა, იგულისხმება ისიც, რომ რაღაცა კულტურული აღზევებაც უნდა იცოდეს, მოდიოდეს, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება. რაზეა ეს სცენარი და რა გჭირდება იმისთვის, რომ განახორციელო? Ეს ბოცა უნდა მოყირავდეს ხო, რომ ის მთლე ჩავიდეს უკან, სადაც შესასვლელია და ის რაღაცა ღვინის ნაჟური ამოვიდეს ზემოთ, როგორც ტრადიციულად იყო ხოლმე, ხო, რაც გადაგვიტრიალეს, ხო?
Nu răvici ăla, tuiton am me țegan githaret ro imasakshi varo stilop naklebi shestomebi daushva. Da im I am gzaze udgevar da I am gzaze mdgomi esegi var rogorc tu sheleba amasats vitqvi rogorc aes konflikturi regionebi saertashvilisho fondis prezidenti I am fondit anu zamshidobis mqvari adamiani var martla ra ravici da I am fondit gavaketet ais terechemits machemis romelis zalyan mosnos kartulman qurebuls ეს აფხაზურთე აფხაზეთის თემაზე არის ხოთაშვილის ერთ-ერთი ქალბატონი მოვიდა და ბატონული პრემიერაზე და ტირილით ეთქვა რომ ბატონო ლევან თქვენ ომი მოიგეთ იმდენად შტა მასზე გავლენა მოახდენ შტაბეშტილების ქვეშ ხო და არა მარტო ის და ასევე გადავიღეთ ახედესას ფილმი კლიპი რომელიც ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ეს ის ძალიან მოსუნ ძალიან უყვართ I am gzaze, ehla, dgari, citrari, rogurs gnebaut, ise tsaromidginet gnebaut, dinjat mimovali gnebaut, morbenali gnebaut, magram sadgats filmis gadaghebis shansas tu davinakhav, kho? Askin kilati virben, imdenat miqvars chemi profesia. Imdenat miqvars me is rats var, ai chem tavshi, rom me gavakete es scenari, kholodan kholot is dra ari tskhovrebats esetia, rodesets Areul, როდესაც არ შეგიძლია რაღაცა, ბევრი რაღაცის გაკეთება და აღარ გიჭრის ხელი ან პატარა ხარ, ან სუსტი ხარ, ან რაღაცა, ყოველთვის უნდა დაალაგო ურთიერთობა შენს პირველ ყოვლისა შენ მეზობელთან უნდა დაალაგო, ხა სიტყვაზე ვლაპარაკო, ფარანსული კაცი, დანში ხო არ წავალ ვიღაცის დასალაგებლად, ხო? მეზობელი მყავს, ურთიერთობა მაქვს მასთან დასალაგებელი, ხო? ძალიან ისე ვლაპარაკო. აქედან გამომდინარე გაკეთდა ესეთი სცენარი სადაც ეს 15 ვაგონჩიკი არის მატარებელში ჩაბმული და ნუ ეს არ არის ნოსტალგია მაგრამ ეს არის ერთგვარი გზა ეს არის ერთგვარი გზა რომელსაც რკინის გზა ქვია და რომელსაც თურმე არ შეიძლება რომ ძალიან ისე ჯერ ესეთი თუ გადახვალ სხვას არ უნდა აგზნობინო რომ გადახვედი და რაღაც ნუ არ ვიცი ახლა მე აი დაახლოებით ესეთი ისა მაქვს ჩამოყალიბებული თაროზე არის შემოდებული იმიტომ რომ ველოდებით მშვიდობას ასევე ძალიან გააქტიურდა და შენ კარგად იცი შენ წინავ მაქვს საქმეში აფხაზეთის თემა ისევ და ისევ 22 წელია მე ერთი და იგივე პროექტი შემა კინოცენტრში რომელსაც ქვია ციცინათელები და რომელიც არის იმ მაგალითებზე გადასაღები ფილმი რომელიც ანათებს დღესაც მე არ ვეძებ იმ რაღაცა სიბინძურეებს ომი ბინძურილანია მაგრამ იმ ომში ისეთი მაგალითები ხდება ისეთი მარგა ისეთი კაცობა ისეთი ადამიანობა ხდება როგორ შეიძლება ეს რო არ იყოს გადაღებული ერთხმა კინომცოდნემ კითხა გასაუბრებაზე კიმარო თქვენ ხო გადაიღეთო უკვე აფხაზეთზე ფილმი. კიმარო მე ვთქვი აი ფილმი რა აფხაზეთ დაიბრუნა თუ რა შეა საქმე? რატო ეზარებათ ამ ხალხს ამისი გაგება? არ ვიცი. სხვათაშორის მე რამოდენმე ფილმი ნანახი მაქვს. ზაზას ფილმი იყო ცხონებულის რო არ აღმოჩნდა მეტკინება ურუშაძის მანდარინები. ხო, ნუ ხო აი ესეც ერთ-ერთი დიდი გამოფრთხინება იყო და მე ისევ სიჩუმე. მე მაქვს რაღაცა ფილმები ნანახი. სხვათაშორის რუსების გადაღებული, სადაც აფხაზური თემა ისე იყო, როგორც ჩვენ არ მოგწონს. ცხადია, ხო? მათთან აქვთ კონტაქტი, მათ რეჟისორებთან, ანუ იმ ხარეს აშუქებენ და იღებენ. მე როცა მაქვს პრეტენზია, რომ ჩვენ უნდა ვიაროთ რუსეთში, რომ ვაჩვენოთ, მე როგორც პოლიტოლოგი გავრილოვის ღავემდე დავდიოდი და აი ამ მერეჟე კიდე დაგვეწია ეს პანდემია, იმიტომ რომ მე მინდა ვუთხრა, რომ იცით რა, ჩვენი ტერიტორიები დასაბრუნებელია და მე მარტო ტერიტორია მიწა ხო არ მინდა, ხალხი მინდა. მე იმ ხალხთან, მე ჩემ ძმას ვესროლი, ჩემმა ძმამ მესროლა, ხო? მე ამ ადამიანების დაბრუნება მჭირდება და თუ არ ჩავიტანეთ, არ მიუკაკუნეთ და არ შევახსენეთ, ეხლა რატომ მოვლენ და რატო შეგუხოცებიან თქვენ ჭირმე? მიდით რა, ეხლა შე ხო იცით, დაეჩემს კარგად ციცნობ და ჩვენი ფესვები სოჭიდან არის. ეხლა ფირიდნელ ქართველებს თუ ვიბრუნებთ და გვინდა სოჭიდან ქართველებმა რა დააშავეს? მითხარი და შენ მაინც იცით რა მხელა დიასპორაა და რა რაოდენობა და იქ არ არის ძალიან სერიოზული ისტორიები, როგორ სვანებმა სვანური კოშკები, როცა აღმართეს სასაფლაოებზე, პლასტონკაზე, რა თქმა უნდა, იქ იყო გარკვეული პრობლემები და უთხრეს, რომ თქვენ აქ რეებს აკეთებთო.
და მაშინ იქ ისეთი წინააღმდეგობა იყო გაწეული სვანების სოციალის სვანების მხრიდან და აი ეს ჩადით და ნახეთ და უნდა ჩავდიოდეთ ვანახოთ ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს უნდა ვანახოთ რა ხდება და თუ ამაზე ხმა აღარ ამოვიღეთ ვის ემახსოვრება საერთოდ და რამხელა მნიშვნელობა აქვს ლალე ამ დროს სახალხო დიპლომატიას და მithumetes კინოს ისეთ რატო იმიტომ რომ კინოს სახალხო დიპლომატია მაგი მინდოდა რომ მეთქვა აბსოლუტურად გეთანხმები იმიტომ რომ კინო თვითონ ეს იარაღია სახალხო დიპლომატიის რომელსაც ერთ კაცს კი არ ეუბნები უცბად მილიონ კაცს ეუბნები თუ გინდა რომ უთხრა მილიონ კაცს რამხელა რაღაცა შეიძლება რომ გაკეთდეს რომ უბრალოდ ფილმი დაიწყო ავიყვანო აფხაზი მსახიობი ავიყვანო აფხაზი ოპერატორის ასისტენტი თქვა ისეთი რაღაცები რაც ფილმში ძალიან ბევრი რაღაცა ფილმი მარტო რეჟისორი ხო არ არის ზარმაზარი ფაბრიკა და აი იმ აყვანილებიდან ერთი 15-20 კაცი რომ მე ჩემ სტაფში მყავდეს მოძრავ ჯგუფში 10 ოჯახი რომ დავიახლოვო. თქვენ წარმოგიდგენიათ რამხელა წინ გადადგმული ამ ბიჭი არის. და მზაობა ხო არის, ლევან, ხო გრძნობთ ამას, რომ არის მზაობა. უბრალოდ რაღაცა ისე ლამაზად უნდა, რომ არც იმათ არ მიაყენო შეურაცხყოფა, არც თავი არ ჩაიგდო უხერხო მდგომარეობა. სენსიტიური თემაა და იმიტომ, მაგრამ ვენდოთ რა პროფესიონალებს. მე გეტყვი, ჩვენ რას ვაკეთებდით 2000 ამ ავად სახსენებელ ვარდების რევოლუციამდე, ხო? კონდა აქედან მიღებული რაღაც ასე ვთქვათ დადებითი პასუხი და ჩავდიოდი და იყო ერთობლივი ქორწილები, ერთობლივი რაღაცა არასამთავრობოები, ერთობლივი რაღაცა ქურთაში აშენდა საავადმყოფო, სადაც ჩობიარობდნენ ოსი და ქართველი ქალები. ხა ეს ხო იყო საოცარი, ვიღაცას ექიმი მონათლავდა, ვიღაცას და ასე იყო, მე მახსოვს და პირველი, როდესაც სანაკოების ადმინისტრაცია შევიდა და იქ დაჭდა მოთხრა პირველი ბომბი მათ მოხვდება, თქო და ზუსტად ესე მოხვდა და დაანგრიეს ეს შენობა რომელსაც ევროკავშირს ამდენი ხანი ვეცუწუნებოდით მათი ფულით აშენდა მაშინ ეს შენობა და რამხელ არამეს აკეთებდა რომ ექიმები პაციენტები ასე ყველა ერთმანეთის ნათლია ყველა მე იმდენ ოჯახში ვარ სუფრაზე ნამყოფი ცხინვალში გალში ქალთა სამშვიდობო საბჭო იყო მათთან გადავდიოდი და რამდენჯერ უთქვამთ იგივე რუსლან ქიშმარიას და ბევრს მოდი და გააკეთე აქ რაც გინდა ჩამოვიდოდი მე აქეთ ხარეს და მეუბნებოდი მოიცადე ეხა ეგ ამბავი არ გამოვა რატომ არ გამოვა ბავშვებმა ერთად იმღერონ ერთად იცეკონ ჩვენ ხომ არ გვინდა პირველივე დღეს შევარდნა ჩვენ სახლებში და დაბრუნება ჩვენ ჯერ გულები უნდა დავიბრუნოთ იქ ცეკვით იქ სიმღერით კინოს უდიდესი ძალა აქვს ხო ეს აი თუნდაც ტერი მაპატი აი თუნდაც ტერი ჩემი ძმა ჩემი ხო მე ეს გადაწყვეტილი მქონდა რომ აფხაზეთში გამეკეთებინა პრემიერა მაგრამ ვერ შევძელი თუნდაც აი ამ კლიპის გაშვება ყველგან შეიძლება იმიტომ რომ არ ვერავინ ვერ ნახავს თავის აი დამამცირებელს ან რაღაცას ან რაღაცას ან რაღაცას მე უფე დანიელმა პირველად რომ 22 წლის წინ წაიკითხა ეს სცენარი პირველად რომ წაიკითხა მე უფე დანიელმა ეს კინომწოდნე იყო ის საერო ცხოვრებაში მითხრა რომ ლევან როგორ დანის პირზე გივლიაო რომ არავის არ ეხები არავის არ აწუხებო და არავის არ აყენებს შეურაცხყოფას ხო ეს არის ხელოვნება ეს უნდა მოუძებნოთ ეს გზა უნდა მოიძებნოს ახლა შენ ცუდი ხარ და მე კარგი ვარ ამას ვინ მიიღებს ხო არა იცი რა არის ქართველი კაცი არის იპოვიან რაღაცა ცუდ მაგალითს ატრიალებენ სოციალურ ცუდი მაგალითს საკუთარ ოჯახში შეიძლება დღეს სამჯერ ნახო და იმაზე მე მეტი ტრაგედიაა ხო შინდლერის სიამ გადაატრიალა ბევრი ადამიანის გონება ხო ბევრი ფილმია ის რომელიც მართლა ცნობიერებაზე იმ ქვეცნობიერზეც მუშაობს, რომელიც წლების მერე მე რას ამოგიტივტივებს გონებაში და დღეს მე ბევრი ადამიანი ვიცი შენი პროფესიის მატარებელი, ახალგაზრდებს ვამბობ და აი რა გადავიღოთ და მე რაღაც მათი პედაგოგები კიდე ინსტიტუტებში ისე რა სითხოვენ, რაღაც ისეთი სიბეცეს რომელიც არც პატრიოტიზმთან არის ახლოს, არც რაღაც აი რაღაც კუბიკ რუბიკს თამაშობენ, არ ვიცი რა საკეთებენ, ვერ ხვდები, იმიტომ რომ ჩვენ ალბათ სხვა რამე იყო, უფრო მეტი სულიერება იყო ჩადებული. ეხა ვიღაცა მართქვას რომ ეხა გაახურეს რა ამათ თავის გადმოსახედიდან, მაგრამ საქმე ხოა გასაკეთებელი. იმ ადამიანთან მე როგორ მივიდე იმ აფხაზთან, რა ვუთხრა, მოს გამოვგლიჯო ის მიწა? რა თმინდა მარტო მიწა? მართალი ხარ мама იცი ხან რას თქვით ხო მარტო მიცა რადგვინა რა ზოგადად თავისუფლად რა ის რა თუნდა ის ხალხი გჭირდება შე რომ იმასთან გააბა ყველაფერი და ისევ აღადგინო ის ყველაფერი რაც ხდებოდა მაგრამ აი წეღან პროფესიულ იმაში ვეხები რას თქვი რომ აი რა გადავიღოთ კითხვა არსებობს ხო ეს კითხვა რისგან მოდის ეს კითხვა მოდის იმისგან რომ ვინ არის პედაგოგი მე მაგალითად პედაგოგები მყავდნენ რეზო შეიძლება და თენგიზაბულას ხო ნუ გამარჯობა ხეცები ხეცები რომლებიც იყურებოდნენ პირდაპირ გვიყურებდნენ თვალებში და იცოდნენ ну რეზო კიდე უფრო პედაგოგიური იყო სხვადასხვაშორის ის უფრო თენგიზი უფრო ორივე დიდო სტატი იყო მაგრამ უბრალოდ პიროვნულად ამბობ რა მოწაფის თვალიდან დაнахოს რა
rezo upro dros gvitmobda khulme chven amashi da ai ragatsa ro gindo da ro getkva gekachegoda ro amoego es qualapi zan kai pedagogi iqo vabshe kai katsi iqo katsu venas magas es filmia gadagebuli zaerdo dar daitrabagos aravin kha is jaris katsis mama do chempis aris ert legenda so plus ert erti sauketes u filmia qela drois ხო და აქედან გამომდინარე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვინ ასწავლის ამბავს, იმიტომ რომ მე შემიძლია სკამზე გადავიღო ფილმი. Vin dașleba, vin adgeba, at gergada, vireba, titoul este tito, nuans, mohuebi, rogoș de bada, geba, scamidan. Lasă zgir, mi-am agalitat, rodisas, puli arconda, da, art film, smadle, de dara, pers, usunobis perioade, da, într-o mașină, uz depsi, isa, ruga, da, da, ica. Da, ivnisir. Ho, da, carve biro, ho, gașli, da, se vede, carve biro, nae, ho, tuque. Carve biro, nae, ho, da, gada, vire, urchule, ho, tu te-ai primit, stai la supliu, mnaha. Ეს არ ვინც და მაშ სიტყვა რა იყო კოჰაბიტაცია. Ჩვენ ყოველთვის მინდობები და მიმტევებლები ვიყავით. ყოველთვის. ეს ზედმეტად ტოლერანტულები. Და ტოლერანტულები ზედმეტად, რასაც აღარ მეც ესე ვთვლი და აი ამ ფილმში იყო პირველად, როდესაც ოპოზიცია აკრავს სპეცნაზების სურათი არის გადაღებული და აწერია ურჩხული, ანუ ვინც ხალხი დასაჯა წინაღამის რა ამ კარვებში ხდება ეს ამბავი და პატარა ბავში კიდე დადის და ესე რო გააკრავენ, მიდის და ხევს და დაიჭერენ ეს ოპოზიციონერები და რატო ხევო რა რატო ეხმარები ვარავის არ აბა რატო აკეთებო ამასო და იმიტომ რომ мама ჩემია და მცხვენიაო ამან ისე იმოქმედა გიგა ლურთქიფაინძემ რომ ნახა ეს ფილმი მოკვდა ტირილი და მითხრა რომ მე ესეთი ფილმი არ მინახიაო ეს მოხდა კავკასიაში ეს არის ხო რაღაცა აზრი ხომ უნდა გამოიტაროს ახლა შეყვები ამას და შენ მისადგომი გაქვს ამ ყველაფერზე აი რა ვქნა რა გინდა არ გინდა ისო პოლიტიკასთან მივდივართ ის 9 წელი რომელიც იყო როდესაც სტურუას ასე ექცეოდნენ როდესაც გადაწყვიტეს რომ ყველა ვინც კი ავტორიტეტული იყო ხელოვნებაში რეზო ამაშუკელი ამათ არ მოწონდათ სტურუ ამათ არ მოწონდათ არავინ არ მოწონდათ ის ადამიანები რომლებიც ეპოქას ქმნიდნენ არ მოწონდათ დაიწყეს ნელ-ნელა ყველას ჩამოშორება პედაგოგები მე უბრალოდ ვამაყობ რომ უნივერსიტეტიდან იმ ოქროს პედაგოგებთან ერთად გამიშვეს ერთ ჩვენ ერთ დღეს რომ მოგხვეტეს ყველა და წაგუყვანეს მეც მოხვდი იმ ნაკადში და მადლობელი ვარ რომ მათთანაც კი არ დავჭი წავდა ვინ დარჩა ვინ იყო პედაგოგი ვინ დარჩა მე საუნივერსიტეტო ცხოვრებაში ის იყო ჩემი ამბავი რომ მეც გამომიშვეს 2007 წელს გამომიშვეს უნივერსიტეტიდან იმიტომ რომ ჩემი ფილმი იყო სტრასბურგში ეს ირინა ენუკიძე ვინც გადავიდა რო არ დახვრიტეს მადლობელი არ ხა არა რო არ დახვრიტეს მადლობელი ვარ კი როგორ არა ვარ მაგრამ ხო და მურჩა ანუ ჩვენ მოდი შევთანხმდეთ ესე აი ქრონოლოგიურად რომ მიუყვეთ რა მოხდა ბოლო 30 წელი 90-იანები კოშმარი კატასტროფა ომებიდან გრევა მე ვიწყებთ აი ამ ყველაფერზე ფილმების გადაღებას ხმამაღლა ლაპარაკს ბევრი საინტერესო რაღაცა მოხდა მეც მაშინ პირველად მოვსინჯე კალამი და რაღაცა დავიწყე წერა ანუ ის ტკივილი გაწერინებს ხო ხა კარგად როხარ ფეხი ფეხზე როგორ გადაღებული გადაიღებ ფილმს ის თუ არ ტკივა თუ არ გაწუხებს თუ არ რა ცრემლი არ მოგდის სისხლი არ მოგდის ის ვერ დაწერ და ვერ გადაიღებ ეს ხო აპრიორი ეს მიხვიდე აუცილებლად ისე არ უნდა მოგდიოდეს ცრემლი და არ უნდა ტიროდე რო ქშიოდეს ხო ხდები რას ვიზახი, უნდა მიხვიდე აუცილებლად. ამიტომ მე არ შემცხება რომ თქვა რომ ძალიან ბევრი ხელოვანია დღეს, რომელიც პირდაპირ ამორჩეული უნდა ყავდეს ხელმძღვანელობას და მთავრობას და უნდა დააკავონ ისინი კაი საქმით. იმიტომ რომ ლევან ანჯაფარიძის ფილმი მარტო ლევან ანჯაფარიძის არასოდეს არ გაკეთებული. არც ერთი ფილმი არ ამაქვს მე რაღაცა მარტო ჩემთვის და ეს ყოველთვის ხალხისთვის ვაკეთებ. ხო, სახალხო, ეს ყველაფერი ერთ სახალხო. და ეს იგრძნობა კიდევაც, რომ დავდივარ ქუჩაში თუ სად ყველგან იგრძნობა. და ლევან, ნუ მიუყვეთ ხო იმ ხას, მე ეს იყო, მე შემდეგ ნელ-ნელა, როდესაც დავიწყეთ თვალებში გამოხედა და მართლა ბევრი კარგი სპექტაკლი დაიდგა, ბევრი კარგი ამბავი ხდებოდა, მე უცებ ვარდების რევოლუცია და იქ წავიდა სრული სტაგნაცია, ხო? ეს იყო მართლა იატაკ ქვეშეთში გადავედით ყველა, ვისაც რამის კეთება შეგვეძლო, რეალურად კეთდებოდა იატაკ ქვეშეთში, იმიტომ რომ აგერ ის არ უნდა გეთქვა, ეს არ უნდა გეთქვა, ანუ გამოსულიყავი ტაში დაგეკრა და არ გასვოდი ის დრო გასვო ტელეფონებს რო მიმაშვებოდნენ, აგრო ცალკე აკუმულატორს რო აგდებდნენ, ცალკე იმას რო აგდებდნენ, ცალკე ჩანტას და ამ დროს ხელოვნება, ხო, ხელოვნება ზანდოს ვერ იფიქრე, ხო? ვერ შექმნი რაღაცას, ვისთან უნდა მიხვიდე. მე ვთვლი მიუხედავად იმისა, რომ გლობალურად მძიმე სურათია მსოფლიოში, ხო, მაგრამ ყველამ თავისი იტიროს. იმიტომ რომ ჩვენთან როდესაც უბედურება ხდებოდა, ჩვენ გამოსახი არავის არ დაუხოკავს, პირიქით ყველგან იყო ეკონომიკური ბუმი და რა ვიცი, იმ ხელა ფესტივალები იმართებოდა და ესეთი, რა ვიცი, ჩვენ ძვლებზე გამართა ძალიან ბევრი ფესტივალი. მოდი ახლა ერთხელ მაინც ჩვენ ეს სიტუაცია საჩვენოდ გამოვიყენოთ, რომ
ჯერჯერობით ჩვენთვის არავის არ ცალია, ჩვენ ვითარდებით ნორმალურად, ღმერთმა ქნას რომ ასე ბოლომდე მადლობა მთავრობას და ეს აუცილებლად უნდა ითქვას. მე შენ იცი რომ არაზოს ვაზელინიანი ტიპი არ ყოფილვარ, მაგრამ არ გეწეროს ეს. საქართველოს რომელიც არ გახდა მარიუპოლის მოდელი, ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. Რა გითხრა, ჩემთვის ეს მთავარია, იმიტომ რომ ახლა მე რო წარმოვიდგინო რომ აქ ბავშვები იღუპებიან და სახლები ინგრევა და შენობები ცვივა და რაღაც საშინელებები. ხო, იქ სათავდება ყველაფერი. ერთ ნაბიჯი ვიყავით, ნახევარ ნაბიჯი ვიყავით და ну, რა ვიცი, ახლა მე მივესალმები რასაკვირველია ყოველთვის მშვიდობით რაღაცა კონფლიქტის წეგანაც მაგითო თქვი, როდესაც არ აღავს იმის დავი, რომ რაღაცა შენი რაღაცა იომო და ვიღაცას რაღაცა მოუგო და ჩქოს. ნაცარქექიას ქვეყანა ვართ. შეგიძლია, აბარა, შეგიძლია გამოადინო ქვას, ვითომ ქვას წვენი, ხო? და ანუ შენ ბევრი რამე შეგიძლია. შენ შეგიძლია ჩთელი ცხოვრება ყნარა ჩუმად ბუხართან იჭდე, მაგრამ რაღაც სოფხედველობა იმ ხელა გქონდეს, რომ შენ გარშემოტრიალებდეს დიდი დევები. აი ეს არის მთელი ჩვენი, ხო, რა თქმა უნდა. ეს იყო ჩადებული იმ ჩვენ ზღაპრებში, ეპოსში, ძალიან მნიშვნელოვან თქმულებებში, ხო, სამწუხაროდ. მე ძალიან მინდა, რომ შენ შემოქმედებაში აუცილებლად კოდორის ხაზი იყოს, იმიტომ რომ ის რაც ახლა მოხდა, მე ორი დღის წინ იყო ნორა კვიციანის 40 და სვანებს უსმენდი და უსმენდი იმ ქალბატონებს, რომელთანაც ერთად იყო ნორა ციხეში, რას ყვებოდა კოდორზე. და იცი, ფიქრობდი, როგორ მე არ ვარ არც რეჟისორი, ერთი რაც შემიძლია სცენარი შემიძლია დავწერო, აი რას დავწერდი იმ დალის ხეობაზე, იმ თვითონ იმ დალიზე, რომელიც ნორას ასახშირად ნორას თქმულებებში იყო, თვითონ დალი, როგორ იცავდა ის დალი ხეობას, მე როგორ იცავდა ნორა ამ ხეობას და ნუ საოცარია, თქო ჩემთვის რაღაც ისე მოხდა ეს დალის და ნორას ამბავი, იქრო ვიყავ, ესე მეგონა რომ უფე ხაი დაწერდი რა, ხო, საოცარი ვაშკაცი ქალი იყო, საოცარი გმირობების მაგალითები გვაქვს, თანამედროვე გმირები. აი აგაშენა ღმერთმა, გენაცვალე, აი აგაშენა ღმერთმა, მანდ მივედი ზუსტად და მაპატიე რომ ისევ იმას დაუბრუნდები იმ სიცინათელებს, თუნდაც სახელი და როდესაც ფილმში ეპიზოდი, როდესაც ორ მთავარ გმირს აჯდება ერთს ერთ დასაწყისში და მეორე დასაწყისში სიცინათელა, ამ ისეთ საქმეებს აკეთებენ, ეს უნდა იყოს სასწავლო ფილმი ახალგაზრდებისათვის. პატრიოტის სიტყვა უკვე აღარ მიყვარს რა, რაღაცა აღარ შემიძლია, მე მიყვარს, ჩემი ქვეყანა მიყვარს რა. აი ამას ვიძახი ხოლმე ყოველთვის რა. ამას არ ჭირდება არც ყელსახვევი, არც თავზე ქუდი და არც ის რაღაცა პიონერული სალამი. რა ზია ლაპარაკი, არანაირად, ესეც იმიტომ აქ რო წნევა მაგ. ძალიან კითხება. ლევან ძვირფას ვაი, ამდენს საუბრობ და მივედი თიქამდე, რომ ჩვენ წყურია. ახლა უკვე გმირები ბევრი გვყავს. ამ ბოლო დროებამ ჩვენ მაინც გვიჩვენა ბევრი გმირი, ბევრი თახსერიც გვიჩვენა, მაგრამ ბევრი გმირი გვიჩვენა. ისა და ახლა გუშინ წინ რაც მოხდა კახეთში, ხო, გმირი არ არის, ხო, მოხდა საზარელი ფაქტი, მაგრამ იქვე მოხდა უდიადესი გმირობა. პოლიციელი რომელიც გადაეფარა სხვას და თავისი სხეულით გადაარჩინა ადამიანის სიცოცხლე, ხო, ანუ ჩვენ ყოველ დღე როგორც ცუცხედავთ, უბრალოდ დანახვა უნდა შეგეძლოს. ბევრად უფრო მეტი ხდება კარგი, ბევრად უფრო მეტი არის დადებითი, უბრალოდ ჩვენება უნდა ამას ყველაფერს და აი როგორც შენ ფილმში იმ რთულ დროიდან დაწყებული მაინც სიკეთეზე აკეთებდი აქცენტ, შენთან სიკეთე იმარჯვებდა, ესე მინდა რომ აი ახლაც ამ ყველაფერმა გაიმარჯვეს და დავამატებ შეთაშორის იმდენი რაღაც სიახლე და კაი სიახლეები ხდება ჩვენს თვალწინ. ესეთი აღარ მინდა რა ნეგატივზე ფიქრი, მინდა სულ პოზიტივზე ვიფიქრო. აღარ მინდა, მინდა მუსიკას უსმინო, მინდა კარგად ვიყო, აი ესეთი განწყობა მაქვს რა. ამ 3-4 დღის წინ ვიყავი ირაკლისთან, ტრიპოლსკისთან, მამამისის იაკობ ტრიპოლსკის სახელობის მიანიჭეს იმ კოხტა, უკოხტავეს თეატრს, რომელიც ისე გაკოხტავდა ეს ბოლოს უჩავე და პატარძალივი დიდგა. ისეთი კარგი წარმოდგენა იყო და ისე კარგად ჩაიარა საღამო, გავგიზდი. ესეთი რაღაცები კეთდება, ბევრი თეატრები კეთდება, ბევრი რაღაცები კეთდება. ეს მაგარი გოგოა, ეს ძალიან მაგარი გოგოა, ხა ისე ვიძახი, თორე მაგარი გალბატონია, რაღაც აი რო არ არსებობდეს თქვა, ის რკინის ლედი ვიტყოდი რომ ეს არის მეთქი, იმიტომ რომ
ძალიან მიზანმი მართული და ძალიან მაგარი ტიპი. ბევრი ეტყობა კიდევაც კულტურაში ბევრი ძვრებია და სხვათაშორის ოდესაც თეატრ ლუკენი დაინიშნა ამ თანამდებობაზე, მე მას შეუთვალე რომ იუსტიციის მინისტრობა უფრო მარტივი იყო ვიდრე კულტურის მინისტრობა. რეალურადაცია ასეა სხვათაშორის მეც ტელევიზიაში მუშაობა უფრო რთულია ვიდრე სასჯელ აღსრულების სისტემაში, იმიტომ რომ ხელოვან ადამიანებს აი ეს გაიძვერობაც რაღაცა უფრო შეფუთული აქვს და უფრო შეუძლიათ ამის ყველაფრის ტრიალი. როგორც კარგები არიან ხო, ასევე მრავლად ხდება უარყოფითიც. მოდი ასე ჩვენ უკვე დასასრულისკენ მივდივართ და აი შენ იყო სანუკვარი ოცნება, აი ხა რისი გაკეთება კიდე, აი რომ შეგეძლოს დღეს რის შექმნას დაიწყებდი? ო, დღეს შევკრიბავდი ჯგუფს. აი შევკრიბავდი ჯგუფს, დავსვათ მე წავიყვანდი ჩემთან სახლში, საკმაოდ დიდი სახლი მაქვს. ერთი თვე მჭირდება რომ გავაკეთო სცენარი. Mere ertitve mcirdeba ro gavaketo obyektebi avarchio nakhivari archeuli maqs da mesame tves davitsqevdi mkhetsi filmis gaketebas. Iseti ai am sisinatileps davitsqevdi es iseti filmia romelis me da chem khals ki ara kveqan soplius adgiba. Ano gamaertianebeli siketits saps. Siketis qvela dainakhavs tavis imas rakvia. Ყველა დაინახავს თავის გმირს აი იმ პერსონაჟებში, ყველა დაინ სხვათაშორის ის ირლანდიელი მხატვარი იყო ჩამოსული დორან ნორისი, ოსკაროსანი არის, ჩემთან უნდა და ფილმის გადაღება რო გაიგო რომ მე ფილმს ვიღებდი ამ სისინატრებს, ის ჩამოვიდა, მაგრამ მაშინ დამალეს ეს ფაქტი, სხვა ხელმძღვანელობა იყო, სხვა მთავრობა იყო და გააქრეს, ანუ რახან მასთან არ ჩავიდა, ამხელა კაცი ჩამოვიდა ჩემთან, რომ ეს არის ბეშდების ბრძანებელის დეკორატორი, მხატვარი დეკორატორი. ხო და დაუძახოთ ახლა. დაუძახოთ. ძალიან დიდი მადლობა ლევან, იმედი მაქვს რომ ეს რაღაცა შენი აქ მოსვლით ბევრი კარგი საქმე გაკეთდება, მე კარგი ფეხი მაქვს ხოლმე ზოგადად ჩემი მეგობრებისთვის, ზოგადად ადამიანებისთვის და მინდა რომ შენმა შემოქმედებამ აი ის იპოვოს და ისე განათესა გავწყინდეს როგორც ეკუთვნის შენ სახელს და შენ შემოქმედებას. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა მოწვევით. მე გემშვიდობებით მომავალ ორ შაბათამდე და ბედნიერი კვირა.